ჩვენთან სტუდიაში იმყოფება რეჟისორი მარიამ კაცარავა. მოგესალმები მარიამ. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებ ჩვენთან სტუდიაში მოგზადებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დღეს უნდა გავიხსენოთ ძალიან ერთ-ერთი გამორჩეულად საყვარელი რეჟისორი პიროვნება თითოეული ქართველისთვის, ვისაც ოდნავ მაინც ხელოვნებასთან აქვს შეხება და კინოსთან, აი გამორჩეული ფიგურაა ნამდვილად ბატონი რეზო ჩხეიძე, რომელსაც დღეს 90 წელი და ჩვენ პირადად იცნობდი მას ერთგვარად მისი მარჯვენა ხელი იყავი ბევრ ფილმზე ერთობლივად გიმუშავიათ და შენ შეგიძლია როგორც მის შემოქმედებაზე საუბარი ასევე მის პიროვნებაზე და ალბათ მე და გიორგის რა შეკითხვაც გაგვიჩნდება და მაყურებელს დაინტერესებს ყველაფერზე გაგვცემ პასუხს პირველ რიგში მინდა გკითხო მარიამ იმ ფილმზე რომელიც შენ მიუძღვენი ბატონ რეზოს ქართული კინოს პატრიარქი რეზო ჩხეიძე ესე ქვია ხო მე ვფიქრობ არ გადაგიჭარბებია შენ დასათაურების დროს აი ნამდვილად ასეა მოგვიყევი ამ ფილმის შესახებ. არ იყო ეს სახელი, იმიტომ რომ რუსეთში ესე შეარქვეს პატრიარქ გრუზინსკოვა კინო და ნუ იქიდან წამოვიდა ეს დასახელება. ეს ფილმი პრინციპში იყო რაღაცა ჩემი დამოკიდებულება მის მიმართ. აი მინდოდა რაღაც ახლა მას იმ ხელას აქვს აქ ჩემთვის გაკეთებული დაწყებული პირველი კურსიდან რა ვიცი დამთავრებული ალბათ ბოლო დღეებამდე რომ მის გარეშე ალბათ არც ერთ ნაბიჯს არ ვატკავდი და იმის გარდა რომ ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა ძალიან ახლო მეგობრებიც ვიყავით ჩვენ და ამიტომ რაღაცნაირად მინდოდა რომ მისთვის ეს რაღაც მიმეძღვნა ეს ფილმი და ისეთი უბრალოდ საიყარულით სავსე ფილმია ხარ ეს დოკუმენტური ფილმი და რა არის უკვე მასალები ხო საინტერესოა რა როგორ მასალა ეს არის ანუ 40 წუთი ჩატეული მისი ცხოვრება ბავშვობიდან თქვათ იმ დღემდე სანამ თვითონ ცოცხალი იყო ანუ იქ გარდაცვალება და ეს უკვე აღარა გვაქვს ჩვენ ახსენები უბრალოდ ეს რაღაცნაირად მისი ფილმები, მისი სტუდენტები, ოჯახი და ასე შემდეგ. განსაკუთრებით საინტერესოა ხოლმე საზოგადოებისთვის დიდი ადამიანი თავისი საქმის მიღმა და კიდევ ამ მართლაც საოცარ პიროვნებას გამოარჩევდა ის როგორც ვთქვათ იყო დიდი ხელოვანი ეს არ არის ხოლმე ხშირად ხო რაღაცა ჰარმონიულად იყოს დიდი ადამიანი წარმატებული თავის პროფესიაში და ასევე პიროვნულადაც იყოს გამორჩეული და ყოველთვის საყვარელი რაღაცა მე მგონია იყო ადამიანი რომელსაც ვერ მოუძებნი უბრალოდ ისეთ რამეს ნამდვილად კი მე ყოველთვის ასეთი კუთხით ვიცნობ და ასეთი აი რამდენადაც მკაცრი იყო თქვა გადაღებებში და უმკაცრესი და მე მგონი რომ მაგაზე მკაცრი მე ყოველ შემთხვევაში არავინ არ ვიცი და არც მსმენია რა აი გადაღებაზე ისეთი მკაცრი იყო რომ აი ყოველას რაღაცე თელი ჯგუფი ხა უზარმაზარ ჯგუფი ვიყავით გადამღები და ყველა აბსოლუტოდ ყველა იცოდა სად ვინ მანქანაში იჯდა ვინ რას აკეთებდა აი ყველა აბსოლუტოდ იმის მიღმა რომ თქვა რაღაცას იღებდა და უკანაც თვალები ქონდა თან ისეთი ის ქონდა რა ქვია მოთხოვნა ვთქვათ აი რეკვიზიტი რაღაცებს რომ შევაგროვებდით რაც საჭირო იყო იმ ეპიზოდისთვის იმის გარდა კიდევ ვჯდებოდით და ფიქრობდით რომ აი რა შეიძლება რეზოს მოუნდეს რა შეიძლება მოიქიქოს ხო ხშირად უნდა დახოლმე რაღაცა ხო ძალიან ხშირად აუცილებლად ხო აი ვთქვათ რაღაც ვიცით რომ ჭიქა ჭირდება და ამ დროს შეიძლება მოითხოს სპილო მომიყვანეთ რაღაცა ვარდისფერი ან რაღაცა ხო და ჩვენ ვცდილობდით რომ მზად ვიყავით, არ იქნებოდი მზად და მე რა ჩაიშლებოდა შენს გამო გადაღება და ამიტომ და ამის მიღმა უკვე ეს რომ სრულდებოდა მე რა იყო აბსოლუტურად აი ჩვენი მეგობარი ჩვენ აი ყველაზე ისეთი რა ვიცი როგორ გითხრათ ჩვენი ასაკის ხდებოდა უცებ და ყველანაირად იქ გართობა იყო თუ რესტორანი იყო თუ რაღაც ესეთი შეკრებები იყო აბსოლუტურად იყო ჩვენი ჭკუის ასე ვთქვათ. ეს მე ნიშნა, მე მარიამ ხო შეიძლება რომ საუბრობდი, რომ დაიწყო ჩემი გარდამისა ჩემი მეგობარი, აი ანუ ასაკობრივი ზღარი და ხელა რო აი ძალიან მე ნიშნა ეს ისე ბუნებრივად აღმოჩნდა. აი ამდენი წელიაო ჩვენ შორის და მე მეუბნებოდა ხოლმე ამ ხელას განსხოვებაო და როგორ აი საერთოდ არ არისო ეს ზღარია ჩვენ შორის და ძალიან ისე ვიყავით, ნუ მეგობრულად ასე ვთქვათ. კიდევ ალბათ სხვა და გამორჩეული თვისება ის რომ როგორ ასწავლე, ანუ როგორ მითითებას მისცე, იგივე შენიშნა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? მე როგორ აკეთებდა ამას საინტერესოა? როგორი იყო როგორც მასწავლებელი? ძალიან ღრმა, ასე ვთქვათ, ანუ ის არ იყო რომ ვთქვათ მარტო აი ეს საკითხი უნდა შეგვესწავლა ჩვენ ვთქვათ და ეს გაგვეკეთებინა. იმის გარდა იმ ხელა ისტორიას გიყვებოდა რომ ის იმ რაღაც კონკრეტულს უკვე ხედავდი აბსოლუტურად ეს რაღაც გლობალურად და სხვანაირად გაწვდიდა და იმ ხელა ისტორიებს ყვებოდა ჯერ იმდენი რაღაცა ბაგაჟი დაგვიგროვდა ასე ვთქვათ რომ ნუ აი
რა ვიცი, სასწაული ადამიანი იყო მართლა. Და მე მგონია რომ რა ვიცი, აი ალბათ ერთეულებიდან ჯერ როგორც პიროვნება, მე როგორც სიკეთე ასე ვთქვათ, კეთილი ადამიანი და აბსოლუტურად აი ყველასი ახალგაზრდების განსაკუთრებით ყველაფერი უხაროდა და აბსოლუტურად ყველაფერში ხელს გიწოვდა. აი ნებისმიერ რამე რაც არ უნდა აი ბატონზე ვიცით მე ესეთი რაღაცა მინდა გავაკეთო, აბა რას მეტყვი და ეგრევე ძეს ძალიან კარგია, აბა მიდი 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 და მეც რაღაცნაირად რამდენადაც შემიძლია შენს გვერდით ვარ. ყოველთვის ასე იყო სტუდენტებთანაც და რა ვიცი ახალგაზრდებთანაც და ვისთანაც შეეძლო რა თქმა უნდა. და ეს ფილმი, რომელზეც შენი მუშავე, მოამზადე იმ დროს, როდესაც ბატონი ძეო ცოცხალი იყო. კი, ცოცხალი. და ნანახიც ნახა ალბათ და შეაფასა კიდეც. აი როგორ იყო მისი შეფასება თავის თავზე შექმნილ ფილმზე? საინტერესო და აქვე ვთქვათ, რომ ჯილდო აქვს მიღებული ამ ფილმს, როგორც ვეცი და მაშინ მოსკოვში რაღაც პერიოდი ბოლოს ცხოვრობდა ბატონი ძეო მოსკოვში, ფილმს ამონტაჟებდნენ იქ და მაგ პერიოდში ტარდებოდა კინოფესტივალი, რომელზეც თითქმის ყოველ წელს დავდივარ ხოლმე და გადავწყვიტე, რომ აი ეს ფილმი იქვე ჩამეტანა, ხო, იქვე გაკეთდა პრემიერა, ძალიან ისეთი მასშტაბური და თვითონ ძალიან კმაყოფილი დარჩა, ნუ რაღაცა ტრემლიც მოადგა თავის ისტორიას, რომ გადახედა და ძალიან მადლიერი იყო და ძალიან რაღაცნაირად მაყოფილი ასე ვთქვა. და შენთვის ეს რამდენად ორმაგი ემოცია იქნებოდა ალბათ. მე ძირთადად მაგისთვის გავაკეთე ეს. ხარ მას მოწონებოდა რა თქმა უნდა პირველ რიგში მას რომ ხალხსაც მოეწონა და იქ რაღაცა პრიზიც მოგცეს და იმის მერე კიდე ძალიან ხშირად სხვადასხვა ფესტივალებზეც დაატრიალეს და უკვე გარდაცვალების მერე მთხოვეს გავაგზავნე ფილმი იქ და ძალიან ისე ხშირად მაყოფილი იყო. კი, ძალიან. ერთია საკუთარ ქვეყანაში თქვა დაფასება და მას ეს უდაოდ არაკლდა, მაგრამ მეორეა კიდე დიდი ხელოვანისთვის როგორ აფასებენ მას საზღურებს მიღმა. მე ვფიქრობ, რომ საზღურებს მიღმა კიდე უფრო აფასებენ მას, ვიდრე თქვა ეს ჩვენი სცენია, მე მგონი რა. ნამდვილად, კი, იმიტომ. სამწუხაროდ. აი დღევანდელ დღესაც თქვა, აი არა მგონია მე, რომ აი რაღაც ეს ვიწროთ უნდა იყოს. თქვენ დიდი მადლობა, რომ ამ თემაზე რაღაცნაირად გააშუქეთ და თქვათ იგი მოведით ხო და ვიხსენებთ. იმიტომ რომ რა ვიცი, ძალიან გულსატკენია, რომ არც ერთი არხი არც არვინ არის ხსენებს. არახმაურობა თარიღს. თქვათ რაღაცა პატარა ღონისძიება იყოს ან რაღაცა, არაფერი არ კეთდება და არც ახსოვთ მე მგონი უკვე. ეს ძალიან სამწუხაროა. ძალიან სამწუხაროა, ნამდვილად ახლა ჩვენს მისი სტუდენტები არიან თუ ჩვენს რაღაცნაირად ჩვენი მხრიდან ვცდილობთ, რომ ყოველთვის რაღაცნაირად იმას ვქნათ. გახსოვდეთ. და გახსოვდეს, რა თქმა უნდა, გვემახსოვრება ყოველთვის. იყო რამე, რაც აი ვე დაგჭათ სათქმელი მისთვის. მისთვის სათქმელი ყოველდღიურად, მე იმდენად ყოველდღიურ კონტაქტში ვიყავი დილას, აი სულ ყველაფერზე, ყველა საკითხზე, აბსოლუტურად, რომ მე ალბათ ერთ-ერთი ისეთი ვარ, ვისაც ყველაზე მეტად დააკლდა ხო მართლა, იმიტომ რომ შემოქმედებითაც. კი, ნამდვილად, ხო, არა, ხო, როგორც მეგობარიც და ძირითადად შემოქმედებითაც. ახლა ჩემი ბოლო ფილმი ზღვარი, თუ იცით, როგორ დავიღე. ხო, ну ესეც მისი იმით იყო გადაწყვეტილებით, რომ თქვა, აი შენ უკვე ისეთ ასაკში ხარ, რომ რაღაცა მიმდენი რაღაცა გაიარე, თქვა, ეტაპი, რომ უკვე სრულმეტრაჟიანს უნდა მოკიდო ხელი მითხრა. ну ხა არ არის ადვილი მოკიდება, ну ეს რაღაცნაირად სრულმეტრაჟიანს. თან ჩვენ პირობებში. რა თქმა უნდა, ხო და ну მაქსიმალურად იქაც რაღაცები დამეხმარა, თქვა, აპარატურა იყო თუ რაღაცა იყო, ყველანაირად გვერდში მედგა და ბოლოს უკვე როცა გამზადდა ფილმი და ის იყო სახში იყო წეთოვანი ედგა მაშინ და ვერ მოვიდა პრემიერაზე. და აუტანე მაშინ რო ლეპტოპში ვაჩვენე და ბოლოს ნუ ტრემლი მოადგა, იტირა ასე მომკიდა ხელი და მე ხავ თვლი რომ მეო რაღაცა გამიკეთებია ცხოვრებაში და აი ეს იყო ჯენტის წუთები კი ჯენტის ყველაზე დიდი შეფასება ნამდვილად ესო ჩხეიძე რა გეტყვის ძალიან მაგარი მოკლედ შევეცადეთ ამ მცირე დროში ეს დიდი ადამიანი კიდევ ერთხელ გაგვეხსენებინა ჩვენ და შეგვეხსენებინა ერთგული ტელემაყურებლებისთვის რამდენად შევძელით ეს მათი შესაძლებელია მართლაც სიცხვილია ის რომ ყოველთვის გარედან გვითითებდეს ვიღაცა და დაგვაფიქრებდეს ჩვენ საკუთარ როგორ თქვა ერის შვილებს და წეგანაც ვახსენეთ აი უცნაურია გრიგოლ ფერაძეზე ვსაუბრობდით და აი პოლონელებმა დაგვანახესო რომ რაღაცა მართლაც გამორჩეული ადამიანია. ბევრ ამაში ვხედავთ ამ კონტურებს და ცუდია ეს, უნდა რაღაცნაირად მოიშალოს. რეზო ჩხეიძე, არ ვიცი, მართლაც უსაყვარლესი ადამიანი გარდა იმისა, რომ უდიდესი პიროვნება ჩვენ. ალბათ კიდე ვერ აღიქვამენ ამ ხელა მასშტაბის ადამიანი იყო. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ანგარიშგასაწევი ფაქტორი დროა,
А дрозец висаубрет. Дрозец огарини. Ай дроши апсет сам ყველაფერს, ხო? მარი კარგა უშათ ისე რომ არ ვკითხოთ საკუთარ შემოქმედებაზეც გამოვიყენოთ ეს და თითქოს ამოიწურა, თუმცა აი ძალიან მცირე დროში რომ გიხარდება შემოქმედებაზე. თუ გაქვს ისე მეც მოვალ. Кастинги ჯერჯერობით რაღაც თემას ვამზადებ, სცენარი მიმუშავდება და თუ როცა გვექნება кастинги აუცილებლად. Აუცილებლად. ამას შევინახავ არქივში. Აუცილებლად. ახა მუშაობთ რამეზე, ანუ ამწიფდება ჯერ ალბათ, ხო? Წიფდება კი და ალბათ რაღაცა ერთობლივი იქნება, მარტო საქართველოს არ გამოდის კი. კოპროდუქცია. არ ყოფნის ეს გროშები. გელოდებით ახალი ამბებით და იდეებით ჩვენ სტუდიაში ნებისმიერ დროს არის ღია ჩვენი კარი. ძალიან დიდი მადლობა მარიამს, მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რეჟისორი მარიამ ქაცარავა გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.